მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემაზე. Ну, чемთვის პირადად ძალიან საინტერესოა, თუმცა რასაც ვაკვირდები, ადამიანების დაინტერესება ამ სფეროს მიმართ დღითი დღე იზრდება, როგორც თელსოფლიოში, ისე საქართველოში. დღეს საუბარი გვექნება ადამიანის ფსიქიკაზე, თუ როგორ მუშაობს ის, როგორი აგებულების არის და ასევე შევეცდები რაღაც ისეთი ინფორმაციებიც გავაშხერო, რომელიც პრაქტიკული მნიშვნელობის იქნება მსმენელისთვის და შესაძლებელი იქნება მათი ყოველდღიურ ცხოვრებაში გამოყენება. რათა გაუმჯობესდეს თითოეული თქვენგანის ცხოვრების ხარისხი, კონტაქტის ხარისხი და ასე შემდეგ. დასაწყისისათვის მინდა აღვნიშნო, რომ ადამიანის ფსიქიკაზე არსებობს ძალიან ბევრი დაკვირვება საუკუნეების მანძილზე, თუმცა ფსიქოლოგია როგორც დარგი ძალიან ახალშობილია. რეალურად ეხლა დაიწყო მეცნიერულად ადამიანის ფსიქიკის შესწავლა და თქვათ გამოეყო ფსიქოლოგია ისეთ დარგებს, როგორც იყო ფილოსოფია, რელიგია და ასე შემდეგ. ადრე რა თქმა უნდა მიმდინარეობდა დაკვირვებები კაცობრიობის ისტორიაში ადამიანის ფსიქიკაზე, თუმცა ეს არ იყო ცალკე გამოყოფილი როგორც დარგი და ასოცირებული იყო სხვადასხვა მიმდინარეობებთან. დღეისათვის კი მართალია ახალშობილად ითვლება ეს დარგი, თუ შევადარებთ სხვა მეცნიერულ დარგებს, მაგრამ ძალიან სწრაფად ვითარდება და ასევე რა თქმა უნდა არის ბევრი ადამიანის ინტერესის სფერო. მართლაც ახლა ჩემთვის სუბიექტურად რო ვთქვა, რა შეიძლება იყოს იმაზე უფრო საინტერესო, ვიდრე ადამიანის გონება სამყაროში, ვინაიდან სწორედ ეს გონება, რომელიც ამ ყველაფერს შეიმეცნებს. და გონება ზუსტად არის ფსიქიკის ნაწილი. ხო, ეს შემთხვევით არ ვამბობ ამას ახლა, რომ გონება ფსიქიკის ნაწილია, იმიტომ რომ დღეს ძალიან გავრცელებული არის ერთი შეხედვით ადამიანების ესეთი განწყობილება, რომ თუ კი საუბრობს ფსიქოლოგიაზე, რაღაც თქვათ ადამიანის თავის ქალაში მოთავსებულ ტვინზე არის საუბარი და თუ როგორ ფუნქციონირებს ის, რაც ცდარი შეხედულება. რეალურად ადამიანის ფსიქიკა მოიცავს მთელ ადამიანის სხეულს. Ну, რაღაც გაგებით ახლა უხეშად რო ვთქვა და გავამკვეთრო, რათა გასაგები იყოს, ტვინი მთლიანად მთელი სხეულია. არ არის ტვინი ლოკალიზებული მხოლოდ თავის ქალაში, აქ მოთავსებულია რა თქმა უნდა ცენტრი. მაგრამ მთელი პერიფერია მოცულია ტვინით და შესაბამისად ფსიქიკით. ძალიან საინტერესოა, რომ ასევე დავაკვირდეთ ფსიქოფიზიკური ერთიანობა როგორ ფუნქციონირებს. დღესდღეობით 21 საუკუნის ადამიანი რეალურად ძალიან მოწყვეტილია სხეულს და მთლიანად ასე ვთქვათ აინაცვლა ადამიანმა სხეულის ზედა ნაწილში და განთავსდა რაღაცა თავში რა და აქედან მომდინარეობს ძირითადად სხვადასხვა დღესდღეობით აქტუალური ფსიქიკური დარღვევები. შესაბამისად, დღევანდელი ფსიქოლოგიური სხვადასხვა სკოლების ერთ-ერთი მთავარი თვითმიზანი არის ხოლმე, რომ ადამიანი დაუბრუნდეს სხეულებრივ შეგრძნებებს. ეხლა ეს საუბარი ზოგადად შორს წაგვიყვანს და ბევრ დეტალებში შეგვიყვანს, ამიტომ მე ეხლა რამდენიმე მთავარ პუნქტს გამოვყოფ, თუ რას შეეხება ეს ლექცია და შესაბამისად თქვენს გეცოდინებათ, რამდენად საინტერესოა თქვენთვის პირადად და რამდენად თქვათ გესაჭიროებათ ამ ინფორმაციის მიღება. ლექციის პირველ ნაწილში ვისაუბრებ კარლ როჯერსზე და ჰუმანისტურ თეორიაზე, რომელმაც მოახდინა არც ისე ხმამაღალი ნათქვამი იქნება თუ ვიტყვი რევოლუცია ფსიქოლოგიის დარგში და დღესდღეობით ვერ შეხვდებით სფეროს, სადაც არ არის შეღწეული კარლ როჯერსის ჰუმანისტური თეორიის გავლენა. თუ კი რაიმე პროგრესი არის მომხდარი კაცობრიობაში დღესდღეობით ჰუმანური თვალსაზრისით, იქნება ეს განათლების სფერო, იქნება ეს კომუნიკაცია, იქნება ეს სამუშაო სფერო თუ სხვა, და ასევე ყველა მიმართულება, რომელიც მიდის პროგრესისკენ, შთაგონებულია ალბათ ერთ-ერთი შთამაგონებელი არის კარლ როჯერსის მიღწევა და აღმოჩენა ადამიანის ფსიქიკის შესახებ, რომელზეც ვისაუბრო პირველ ნაწილში. შემდეგ მინდა რომ ვისაუბრო ერთ ძალიან ჩემთვის აქტუალურ საკითხზე, რომელიც ფიქრობ მსმენელსაც დააინტერესებს, რაც არის კულტურა და ადამიანი. კულტურაში ვეცდები, ვიგულისხმო სოციალური
წყობები და კულტურული ნორმები, აქ არის საუბარი კულტურაზე აი ამ გაგებით, და როგორ ზემოქმედებს ის თითოეული ჩვენგანის ცხოვრებაზე და რამდენად ჩვენ ამას ვაცნობიერებთ, ვერ ვაცნობიერებთ, შეგვიძლია აქ ჩარევა, არ შეგვიძლია და ასე შემდეგ. ეს იქნება მეორე ნაწილი. ხოლო მესამე ნაწილში ვისაუბრებ ადამიანზე როგორც ემოციურ არსებაზე. იმიტომ რომ როგორც უკვე ვთქვი, დღეს ძალიან ანალიტიკურ და ასე ვთქვათ მოფიქრალ საპიენს არსებათ ვართ ქცეული და დავიწყებულია სხეული და მისი მახასიათებელი შეგრძნებები, საიდანაც ჯამში აი ამ ერთობით წარმოიქმნება ემოციები. და ამიტომ მაინტერესებს შევეხო ემოციურ სფეროს და ვფიქრობ ეს პრაქტიკული მნიშვნელობისაც იქნება მსმენელისთვის. პირველ რიგში მოდი ვთქვათ რა ფენომენი არის კარლ როჯერსი. კარლ როჯერსი არის მეოცე საუკუნის უდიდესი ფსიქოლოგი, რომლის კვლევებმაც და რომლის აღმოჩენებმაც მართლაც შეცვალა ფსიქოლოგიის როგორც დარგის მნიშვნელობა. დასაწყისისათვის, როდესაც წარმოიშვა ფსიქოლოგია და ფსიქიატრია როგორც დარგები, ვინაიდან ესეც სამედიცინო სფერო იყო, მიდგომა იყო ასეთი, რომ აი თქვათ ადამიანს აწუხებს რაღაც, თუ სხვა შემთხვევაში, სხვა სამედიცინო დარგის შემთხვევაში აწუხებს გვიძლი, აწუხებს კუჭი და ასე შემდეგ, მიდის კუჭის ექიმთან, ესე უხეშად რო ვთქვათ, ის ექიმი გამოუწერს რეცეპტს, მისცემს რჩევას, წამოვა ეს ადამიანი, შეასრულებს ამ რეცეპტს, მიჰყვება რჩევებს და განიკურნება. ან ყოველ შემთხვევაში გაიუმჯობესებს ჯანმრთელობას ამ კუთხით. თუ რაღაცა სხვა შემთხვევა უფრო მძიმე არის, ვთქვათ, ქირურგიული ჩარევა მოხდება და იმ ორგანიზმულ დარღვევას, რომელიც ადამიანს აღენიშნება, აღმოფხვრის ექიმი. და შემდეგ ის დაუბრუნდება თავის ჯანმრთელ ჯანსაღ ცხოვრების რიტმს. და ვინაიდან ფსიქოლოგიაც პრინციპში განკუთვნილია იმისთვის, რომ თუ რაიმე პრობლემა აქვს ადამიანის ფსიქიკას ფუნქციონირებაში, ეს აღმოიფხვრას და გასწორდეს, ამიტომ თავიდან ბუნებრივია მოხდა ესეთი გავლენა სხვა სამედიცინო სფეროებიდან და იყო ესეთი სეტინგი, ასე ვთქვათ რა, ესეთი წყობა, რომ მივა ადამიანი ექიმთან, ფსიქოლოგ ექიმთან, ფსიქიატრთან, ნუ ეს ადამიანი არის ავად, ესე რომ ვთქვათ, ვერ არის, ვთქვათ, სახჭკუაზე ვერ არის, ეს ცოტა გიჟია რა, სპეციალურად ვამკვეთრებ, მაგრამ მართლა ესეთი წყობა იყო რა, და ეს ექიმი არის ჭკვიანი, ანუ ეს ჭკვიანი ყველაფერი იცის ამან და შეაფასებს ეს რამდენად ჭკუაზე არის შემცდარი ეს ადამიანი და გამოწერს წამალს, რომელსაც მე ეს დალევს წავა სახში, იმკურნალებს, ბევრი რო არ გავაგრძელოთ, ეს ჩვენი ფსიქოლოგი და ფსიქიატრი არის ყოვლის ცოდნე ექიმი, რომელიც განკურნავს ამ დაავადებულ ფსიქიურად შეშლილ პაციენტს. და როჯერსმაც, როდესაც დაიწყო თავისი პრაქტიკა როგორც ფსიქოლოგმა და ფსიქიატრმა, თავიდან ბუნებრივი ასე ისწავლა და ამ მიდგომით იყო თავის პაციენტებთან. ესეც აღსანიშნავია, რომ მაგ დროისათვის ყველა ფსიქოლოგთან მისულ ადამიანს და ფსიქიატრთან მისულ ადამიანს ერქვა პაციენტი, ხოლო დღეს ეს ასე აღარ არის. ესეც კლავ კარლ როჯერსს უკავშირდება. მოკლედ, როჯერსმა დაიწყო თავისი პრაქტიკა, მოდიოდნენ მასთან ადამიანები და იმ დროისათვის ყველა მიმდინარეობა, რაც იყო ფსიქოლოგიაში, იყო ეს ბიჰევიორიზმი თუ ფსიქოანალიზი თუ ნებისმიერი სხვა გეშტალტიც, მათ შორის გეშტალტ თერაპია, რომელიც ნელ-ნელა უფრო და უფრო პოპულარული ხდება დღეს საქართველოში. საწყის ეტაპზე ეს ყველა თეორიები და მიდგომები იყვნენ აი ესეთი, თქვათ, რეცეპტის მიმცემი და აწყდებოდნენ ერთი და იგივე პრობლემას, რომელსაც ესე უხეშად რო ვთქვა და მოკლედ ერქვა წინააღმდეგობა. მოკლედ ირკვეოდა, რომ ეს პაციენტები, რომლებსაც უწერდნენ რეცეპტებს, ეწინააღმდეგებოდნენ მკურნალობის პროცესს, არ უჯერებდნენ ფსიქიატრებსა და ფსიქოლოგებს და აი ამ ზოგად მოვლენას დაერქვა წინააღმდეგობა. და შემდეგ იყო რაღაცა კვლევების და დაკვირვებების ცდელობები, თუ როგორ გადაილახოს წინააღმდეგობა და როგორ მოხდეს ესე, რომ ადამიანს სიტყვაზე პირობითად ანალოგია რო ავიღო, თავი რო სტკივა, როგორ დავარწმუნო მე როგორც ექიმმა, რომ თავის სტკივილის წამალი დალიოს, იმიტომ რომ თუ თავის სტკივილზე ამას აკეთებს, გამოირკვა რომ ფსიქოლოგიურ შემთხვევაში, ფსიქოლოგიური პრობლემის შემთხვევაში ამას არ აკეთებს და ყველანაირად ეწინააღმდეგება იმას, რასაც მე როგორც ფსიქოლოგი ვეუბნები.
არ სვავს სამალს, მოკლედ რო ვთქვი. და აქვს პროტესტი, აქვს ბრაზი, აქვს აგრესია, ან შეკავება, ან ათასი სხვა რეაქციები, რითიც ხელს მიშლის მე, რომ მას დავეხმარო რა, როგორც ფსიქიატრი თუ ფსიქოლოგი. და კარლ როჯერსის ბუნებრივია წააწყდა იგივე პრობლემას. და ამაზე, რა თქმა უნდა, კვლევას აწარმოებდა, აკვირდებოდა როგორ ცხვები, რომ რა ვქნათ, როგორ გადავლახოთ წინააღმდეგობა ადამიანში. თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ ზიგმუნდ ფროიდს, რომელიც არის ზოგადად დარგის მამა, ასე ვთქვათ, და ერთ-ერთი პირველი, ვინც ადამიანის ფსიქიკას დააკვირდა ფუნდამენტურად, ერთ-ერთი არა, ერთადერთი ალბათ, იგი ისიც ამბობდა, რომ წინააღმდეგობა განკურნების ნაწილია. ანუ მისი ხედვა ფართო იყო და აღიქვავდა, რომ წინააღმდეგობა როგორც მოვლენა არის ფსიქიკის ნაწილი და მის ესე განადგურება, ვთქვათ, და აღმოფხვრა იმისთვის, რომ ადამიანი კარგად გახდეს, თლად კარგი იდეა ვერ არის. არ არის ეს, ვთქვათ, თვითმიზანი რაღაცით გამართლებული, იმიტომ რომ ეს კურნების პროცესის ნაწილია. ხო და ბევრი რო არ გავაგრძელო ამ საკითხზე, კარლ როჯერსს ერთ დღეს მისმა ექთანმა, სხვათა შორის აღსანიშნავია, რომ ყველგან იხსენიებს ამ ექთანს, როგორც იდეის ავტორს, თვითონ როჯერსის პიროვნებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ როჯერსი იყო საოცრად ჰუმანური ადამიანი, თვითონ ემპათიური, ღია და პროგრესული და ასევე ძალიან ნიჭიერი. და მისი პიროვნული ხასიათიდან და თვისებიდან გამომდინარე, ის იმ პატარა იმპულს, რომელიც მიიღო ექთნისგან, არ კარგავდა და ყოველთვის უსვავდა ხოლმე ხას. რაი პირველი ეს ექთანი იყო, ვინც მას ეს იდეა ჩააწოდა. და მოკლედ ექთანმა უთხრა ესეთი რამე: იქნებ კითხო პაციენტებს, მათ რა ჭირდებათ შენგან. და აი ამ შეკითხვით დაიწყო რევოლუცია, იმიტომ რომ ისევ და ისევ როჯერსი ისეთი ღია ადამიანი იყო, რომ მართალია თვითონ იყო ფსიქიატრი და ფსიქოლოგი და დოქტორი და ასე შემდეგ, მაგრამ ამ უბრალო ექთნის კითხვა მას ჭკუაში დაუჯდა და გადაწყვიტა, რომ ცდები ჩაეტარებინა. და ასე დაიბადა ჰუმანისტური თეორია, რომელმაც მთლიანად შეატრიალა მიდგომა ფსიქოლოგიაში, რადიკალური ცვლილება გააკეთა და ნაცვლად მანამდე გაბატონებული მეთოდისა, რომელსაც ერქვა დირექტიული ფსიქოთერაპია, შემოიტანა ახალი, არადირექტიული მიდგომა. სხვანაირად მას ბევრი სხვადასხვა სახელი ჰქვია, მათ შორის არის კლიენტზე ცენტრირებული თერაპია, ჰუმანისტური თერაპია და ასე შემდეგ. ერთი და იგივე მოვლენაზეა აქ საუბარი. და აქ როჯერსმა წამოაყენა ესეთი თეზისი, რომ პაციენტმა თვითონ იცის, რა სჭირდება. პაციენტმა ყველაზე კარგად იცის, რა სჭირს და რა არ სჭირს და რა ხდება მასში. მისი სუბიექტური რეალობა ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც ნებისმიერი გარე დაკვირვება და უფრო მნიშვნელოვანიც კია, ვინაიდან ფსიქიკასთან გვაქვს საქმე და ფსიქიკა მთლიანად სუბიექტური მოვლენაა პაციენტისთვის. შემდეგ ასევე დააყენა საკითხი, რომ ეს პაციენტი წამიყვანს მე იქ, სადაც საჭიროა. ანუ მე კი არ მიმყავს ის პროგრესისკენ. პაციენტში თვითონ დევს მოთხოვნილება, რომ იყოს უკეთ. და ჩემი მოვალეობა, როგორც ფსიქოთერაპევტის, არის, რომ მას ავყვე და შეუქმნა ისეთი გარემო და ისეთი გარემო პირობები, რომ მას პროგრესის გაკეთება გაუადვილდეს. ანუ რეალურად, ნაცვლად იმისა, რომ მე რაღაც ქირურგიული ჩარევები გავაკეთო ადამიანში, მე საჭეს გადავცემ ადამიანს, ჩემს პაციენტს, და დღესდღეობით უკვე სხვა სახელებით მოიხსენიება, მაგალითად კლიენტი, ესეთი ტერმინი უფრო არის დღეს გავრცელებული. და შემდეგ კლიენტი წავა პროგრესზე და ჩემი მოვალეობა არის მხოლოდ რომ გავაცილო ამ გზაზე. აი ესეთი თქვათ შემოტრიალება გააკეთა როჯერსმა მიდგომაში, ფუნდამენტური, რაც სხვათა შორის დასაწყისში ძალიან სასაცილოდ აიგდეს. ამაზე წერდნენ ანეკდოტებს, ვიწროწრეში დასცინოდნენ ძალიან ბევრს. აღსანიშნავია, რომ საბჭოთა კავშირშიც ჩამოვიდა, როგორც ვიცი, როჯერსი ლექციით და იქაც ძალიან სარკასტულად და ცინიკურად შეხვდნენ დასაწყისში. იმიტომ რომ რაღაცა სუბიექტურ რეალობებზე მიდიოდა დიდი ხუმრობები, ასევე როჯერსის მიერ წამოყენებულ საკითხზე, რომ ემპათია არის ძალიან მნიშვნელოვანი ფსიქოთერაპიის დროს და მთავარი, და აი ამაზე დაიყვანეს როჯერსი, რომ გაღიმებული უსმენს ადამიანს და შემდეგ ბოლო სიტყვას, რაც მან თქვა, უმეორებს კითხვითი ფორმით: ა ესე? ესე. და მე ადამიანი ისევ აგრძელებს ლაპარაკს,
მე ეს ისევე უნდა ესე ეს თქვი ბოლოს და ის ისევე აგრძელებს და ეს არისო მისი თერაპია მოკლედ აი ესე დასცინოდნენ მას. და რა თქმა უნდა დასაწყისში როცა მან ეს მეთოდი გააშღერა არავინ არ მიიღო, მაგრამ რამდენიმე ათეული წლის შემდეგ არ დარჩა არც ერთი ფსიქოთერაპიული სკოლა, მათ შორის ყველაზე დირექტიულებიც კი, თქვათ ფსიქოანალიზი და ბიჰევიორიზმი, ვინც ეს მეთოდი თუმთლიანად არა ნაწილობრივ მაინც არ მიიღო. აბსოლუტურად ყველგან შევიდა, ყველა მაღიარა და დღეს მეტიც სამედიცინო სფეროშიც კი, წმინდაც სამედიცინო სფეროში შესულია ეს მეთოდი და ექიმი ითვალისწინებს პაციენტის ფსიქოემოციურ განწყობილებებს. ითვალისწინებს გული საით მიუწევს თქვა პაციენტს, რომელი წამლისკენ, თუ ერთი და იგივე მნიშვნელობის წამლებია, აუცილებლად ითვალისწინებს პაციენტის განწყობილებას ამ წამლების მიმართ და ესე იღებს გადაწყვეტილებებს, ანუ ეს წმინდა სამედიცინო სფეროშიც კი შევიდა ეს მეთოდი, არა თუ ფსიქოთერაპიაში. როჯერსის აი ეს ფსიქოთერაპიული მეთოდი პრაქტიკულ საკითხზე რომ გადავიდე ახლა, რაში შეიძლება რომ სმენელს გამოადგეს, იმიტომ რომ რეალურად ჩემი მიზანი არ არის რომ მხოლოდ შემეცნებითი ლექცია წავიკითხო. ეს ფუნდამენტური მიგნება, რომ ადამიანი თვითონ უკეთ ერკვევა თავის სუბიექტურ სამყაროში, ძალიან მნიშვნელოვანია ამის გააზრება ყოველდღიურ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად კომუნიკაციის და სხვა ადამიანებთან კონტაქტის დროს და ეს ბუნებრივია, ვაკეთებთ დასკვნებს, როგორია ეს ადამიანი, რას ფიქრობს ეს ადამიანი ჩვენზე, თქვათ, რისი გამკეთებელი ან არ არის გამკეთებელი, რა არის ამ ადამიანის პიროვნული თვისებები და ასე შემდეგ, ანუ ვაფასებთ მას. და სამწუხაროდ ძალიან ხშირად ჩვენს წარმოსახულ პიროვნებას ვეკონტაქტებით შემდგომ. და ნაკლებად ხდება, თქვათ, კომუნიკაციის გზით დადასტურება ამ ჩვენი წინასწარი განწყობებისა ამა თუ იმ პიროვნების მიმართ, რაც ხელს უშლის, რა თქმა უნდა, კომუნიკაციას, ხელს უშლის ჯანსაღ კონტაქტს და ხელს უშლის ჩვენს კმაყოფილებას ამ კონტაქტით. შესაბამისად ძალიან სასარგებლოა ესეთ დროს თუ გავიხსენებთ, რომ ადამიანი სუბიექტია და შევეცდებით, რომ მასთან გამორკვევა, სიტუაციის გამორკვევა იყოს პრიორიტეტი და არა ის, თუ რა წარმოსახვები მაქვს მე მის შესახებ. რაიმე კარგი ანალოგია რომ მოვიყვანო ახლა ამ საკითხთან დაკავშირებით. აი მაგალითად რო წარმოვიდგინოთ ესეთი რამე, რომ თქვათ ორი ადამიანი, აი ცოლი და ქმარი, რაიმე საკითხზე თქვათ კამათობენ. აი ცოლი ამბობს, რომ შენ უყურადღებო ხარ, ქმარი ამბობს, რომ შენ პრეტენზიული ხარ სიტყვაზე. ორივე არის ძალიან კეთრად დირექტიული და შეფასებითი ფრაზა. ეხლა მე რაც გავაშღერე, შენ ხარ ესეთი, მე გეუბნები გარედან ამას. ხო და ამ დროს ყურადღებები არის ორივე მხრიდან გადატანილი გარეთ, როგორია მეორე ადამიანი. ძალიან საინტერესოა ესეთ დროს თუ გავიხსენებთ აი ჰუმანისტურ მიდგომას, ადამიანმა ერთი წამით ჩაიხედოს საკუთარ ფსიქიკაში და აღიქვას აი იმ მომენტში, როდესაც თქვათ ამბობს, რომ შენ ხარ უყურადღებო, თვითონ რა მდგომარეობაშია. იმიტომ რომ ჩვენი საკუთარი აი ესე ვთქვათ თვითდაკვირვების სისტემა არის სუსტი. რეალურად არსად არის სწავლება ეს, არც სკოლაში, არც უმაღლესში, ყველგან ისწავლება ყველაფერი დაკვირვება გარეთ. საკუთარ თავზე თვითდაკვირვება, თვითშემეცნება, ეს სამწუხაროდ ჯერჯერობით არ არის განვითარებული. ეს პირველი რაც შემიძლია ვთქვა, აი ამ ჰუმანისტური თეორიიდან გამომდინარე, რომ აი მე როგორი ვარ და მე რა ვარ და რას ვგრძნობ, რა ხდება ჩემში, როდესაც ვეუბნები ვთქვათ მეუღლეს, რომ შენ ხარ უყურადღებო. ეს პირველი ნაბიჯი. და მეორე ნაბიჯი, რომ როდესაც ვთქვათ მე ვგრძნობ, რომ ის არის ჩემს მიმართ უყურადღებო, მე ვიცი, რომ თუ როჯერსს ვიცნობ, მე ვიცი, რომ მას თუ ამას ვეტყვი, არავითარი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ეგრევე ჩაირთვება წინააღმდეგობა. არა მხოლოდ ამაზე, შეიძლება კარგი რამე უთხრა, რომ შენ ხარ კარგი ადამიანი სიტყვაზე. და როგორც კი მე ამ მიმართულებას ვიძლევი, ის როგორია და ვაფასებ ფსიქიკას
მაღალი ალბათობით, დადებით შემთხვევაშიც კი გაუჩნდება წინააღმდეგობა და ამიტომ ალბათ ხშირად მოგისმენიათ, როგორ წუწუნებს ხალხი, ხო? ჩემი შვილი არაფერს არ მისმენს, ჩემი ქმარი, ჩემი ცოლი არაფერს არ მისმენს, წარმოუდგენელია ესეთი, ვთქვათ, კედელს შეაყარე, კედელს ცერცვი, ველაპარაკები და საერთოდ არ შედის გონებაში. ესე იგი, როჯერსიდან გამომდინარე ერთი ოქროს წესი, პირველი ოქროს წესი, ასე ვთქვათ, დღევანდელი ჩემი საუბრიდან არის, რომ ადამიანზე გარედან მიმართულებების მიცემა, ან შეფასება, ან თქმა თუ როგორია ის, ან რა უნდა გააკეთოს მან, ესეც არის დირექტივის მიცემა, ანუ გზის ჩვენება. ანუ ყველაფერი ის, სადაც რამეს მივანიშნებ მე გარედან, წინასწარ უნდა ვიცოდე, რომ მივიღებ წინააღმდეგობას 90%-ით. ის 10% კიდე ცალკე საკითხია, რატომ არ მივიღე წინააღმდეგობა, ცოტა ეჭვი მიჩდება, რომ ან შეიძლება ადამიანი ცდილობს, რომ არ მაწყენინოს და არ მაგძნობინებს, რომ არ მიიღო, ან შეიძლება რაიმე სიტყვაზე ასეთ მსუბუქ ან უფრო მძიმე ფსიქიკურ დარღვევასთან მაქვს საქმე, სადაც ადამიანი უბრალოდ ავტომატურად ყოველგვარი გააზრების გარეშე აკეთებს იმას, რასაც მე ვეუბნები, და ეს არც ისეთი კარგი სიმპტომია. შესაბამისად, მოკლედ რო შევაჯამო ახლა პრაქტიკული მნიშვნელობა როჯერსის ჰუმანისტური თეორიისა ჩვეულებრივი ადამიანების ცხოვრებაში და არა ფსიქოთერაპევტის კაბინეტში, თუ გსურთ, რომ მეორე ადამიანმა მოგისმინოთ, ეცადეთ, რომ მოერიდოთ მის შეფასებას, მისთვის რჩევების მიცემას და მიმართულების მიცემას. და უფრო მეტად ისაუბრეთ საკუთარ თავზე. აი, მაგალითად ესე. თქვათ, მე ვგრძნობ, რომ ჩემი ქმარი არ უყურადღება, ხო? მე ვეუბნები მას, მე ახლა მაგლია ყურადღება. ეს არის ის, რაც ჩემში ხდება. ეს შეიძლება მთლიანად ჩემგან არის გამოწვეული და შენ არაფერ შუაში არ ხარ, მაგრამ მე სუბიექტურად ახლა ესე ვგრძნობ თავს და ამის გამო ვარ სევდიანი. და ბევრად მაღალი შანსი გვაქვს ესეთ დროს, თუ ამას გავაჟღებთ, იმიტომ რეალობა ესეთია. არ არსებობს ზუსტი რეცეპტი ყურადღების, რომელიც ყველა ადამიანს მოერგება. არსებობს სუბიექტური მოთხოვნილება ამის. და თუ ამას ესე გავაჟღერებთ, ძალიან დიდი ალბათობა გვაქვს, რომ ის ადამიანი გაიგებს, რას ვეუბნებით. იმიტომ რომ საუბრობთ საკუთარ თავზე. საუბრობთ საკუთარ სუბიექტურ რეალობაზე, რომელიც სხვა ადამიანში წინააღმდეგობის ნაცვლად იწვევს ემპათიას, ანუ თანაგრძნობის განცდას. სხვათა შორის აღსანიშნავია, რომ საკმაოდ დიდი გამოწვევაა ამის გაკეთება, იმიტომ რომ მოითხოვს გულწრფელობას, მოითხოვს რისკს, რომ რა თქმა უნდა შეიძლება იქიდან არ წამოვიდეს ემპათია და არ წამოვიდეს თანაგრძნობა. ამისი შანსი არსებობს. მაგრამ იმის შანსიც არის, რომ მივიღო ეს, ვთქვათ, რაც მჭირდება ასე დროს. თუმცა თუ ვეტყვი, რომ შენ უყურადღებო ხარ, ამის შანსი ნულს უდრის. ამიტომაც თქვენი გადასაწყვეტია, რა თქმა უნდა, ასეთ სიტუაციაში როგორ იმოქმედებთ. რომ შევაჯამოთ კიდევ, ვთქვათ, როჯერსის შესახებ ორი სიტყვით, იმიტომ რომ ეს არის მართლაც უდიდესი მოვლენა მკაცობრიობის ისტორიაში, თამამად ვიტყვი ამას. ჰუმანისტური თეორიის და ემპათიის ნეიროფსიქოლოგიურ ნაწილსაც შევეხები, იმიტომ რომ ეს ძალიან საინტერესოა. დღესდღეობით ნეირომეცნიერება ძალიან სწრაფად ვითარდება და აღსანიშნავია, რომ ფროიდის მიერ ესე თეორიულად გაჟღერებული ადამიანის ფსიქიკის სტრუქტურა ნეირომეცნიერებამ უჯრედულ დონეზე დაადასტურა, რომ ასე ფუნქციონირებს, და ასევე ემპათია, რომელსაც როჯერსი, ვთქვათ, ქადაგებდა ბჭყალებში, იმიტომ რომ ქადაგება ზუსტად რო არისო როჯერსის სტილი. ემპათიას ასევე აქვს თავისი ნეირონული საფუძველი, ეს არის არკისებური ნეირონები. და ანუ ემპათია ნიშნავს, რომ მე ვიგრძნო, რას გრძნობს სხვა ადამიანი და ამას ფიზიკურად ვახორცელებ ჩემი სარკისებური ნეირონებით, ესეც მეცნიერულად დადასტურდა უკვე, და შესაბამისად, თუ მე ჩემ სუბიექტურ საკითხზე ვისაუბრებ, ვააქტიურებ სხვა ადამიანში სარკისებურ ნეირონებს, რამდენადაც მასთან ეს განვითარებულია, რა თქმა უნდა, და აი სარკისებური ნეირონებით აღქმული რეალობა მასში აუცილებლად შეაღწევს, ამ დოზით, იმ დოზით, მაგრამ შეაღწევს. ხოლო როდესაც მე ვახორციელებ მის მიმართ რჩევის ან დავალების ან მიმართულების მიცემას, სარკისებური ნეირონები აქ არ მონაწილეობს, ამიტომ მისი მოსმენის უნარი მკვეთრად ეცემა.
და პირიქით შეიძლება გამოვიწიო თავდაცვითი რეაქციები, რაც არის კიდეც წინააღმდეგობა. ეს მოკლედ იმედი მაქვს რამეში გამოგადგებათ. მე პირადად, როდესაც გავეცანი ამ თეორიას და აღვიქვი მისი შინაარსი, შემიძლია ვთქვა, რომ ცხოვრების შემცვლელი იყო ეს ჩემთვის. ეხლა გადავიდეთ ჩემი, ასე ვთქვათ, ლექციის მეორე ნაწილზე. ასე ვთქვათ, ვამბობ, იმიტომ რომ ზოგადად ეს ფორმატები, ეს ლექცია, რაღაცა ჭკუის დარიგება თუ ასე შემდეგ, ზუსტად როჯერსის მერე ჩემთვის ცოტა მიუღებელი გახდა პიროვნულად და სუბიექტურად, თუმცა აღვიქვავ, რომ რეალობაში საჭიროა და ამიტომაც მეორე ნაწილში მინდა ვისაუბრო კულტურისა და ადამიანის ურთიერთობაზე, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, არსებობს ბევრი სხვადასხვა აზრი ამ თემაზე. არსებობს ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ კულტურა ეს, თქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია და კულტურული ნორმებისა და წესების დაცვა რომ არა, არ იქნება ცივილიზაცია, არ იქნება პროგრესი. რა თქმა უნდა, ამაში არის სიმართლე. არსებობს მეორე ტიპის ადამიანები, ვინც, ასე ვთქვათ, ამბოხებულები არიან ამ საკითხთან დაკავშირებით და ამბობენ, რომ აი ტვინი წავიდა ამ კულტურით და დაგვაცადეთ არსებობა და ორივე მხარეს არიან ძალიან თვალსაჩინო, ვთქვათ, გამორჩეული ინტელექტუალური თუ სხვა მხრივ გამორჩეული ადამიანების ჯგუფები. და ორივე აზრი არის ძალიან საპატივსაცემო, რა თქმა უნდა. ეხლა ფსიქოლოგიის გადასახედიდან რომ შევხედოთ, რა თქმა უნდა, კულტურა ადამიანის ნაწილია. კულტურული ნორმები და სოციალური წესები. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ კულტურაში ახლა მე ხელოვნებას არ მოვიაზრებ. საუბარი მაქვს ტრადიციებზე, თქვათ, დაუწერელ კანონებზე, ადამიანებს შორის სოციალურ ნორმებზე და როლებზე, თუ როგორ არიან ისინი შეთანხმებულები უსიტყვოდ, თუ რა როლი აქვთ მათ. აი ესეთ ჭრილში ვახსენებ სიტყვას კულტურა. მოდი მარსი მარტივისთვის ავიღოთ, თქვათ, სოციალური როლები ან თქვათ ტრადიციები, უფრო მარტივი რო იყოს ახსაქმელად. რა ურთიერთობებია ტრადიციებს, სოციალურ ნორმებსა და ინდივიდს შორის? რა თქმა უნდა, ადამიანის სოციალური არსება და იქ სადაც ერთი ადამიანის გარდა სხვა ადამიანებიც არიან, იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანს გააჩნია თქვათ შუბლის წილი, ანუ სხვების აღქმის აპარატი, სხვების რეალობის აღქმის აპარატი, აქედან გამომდინარე ადამიანი სოციალური არსებაა და ითვალისწინებს სხვა ადამიანების მდგომარეობას აუცილებლად და შესაბამისად წარმოიქმნება სოციალური წესები და ნორმები, რომლებიც მერე დროთა განმავლობაში თავიდან არის ძალიან თქვათ მჭიდრო კავშირში ელემენტარულ კომფორტთან და ელემენტარულ გადარჩენასთან, თქვათ, ქვისხანას თუ ავიღებთ, და შემდეგ ნელ-ნელა ეს იქცევა ხოლმე ტრადიციად, კულტურად და რაღაც გარკვეულწილად იდენტიფიკატორად, თუ როგორი ხალხია ეს თუ ის. აი მაგალითი რო ავიღოთ, ზრდილობის ნორმები. ძალიან ბევრი ზრდილობის თუ რაღაცა ეთიკის ნორმა დასაწყისში დადგინდა წმინდად გადარჩენიდან გამომდინარე. აი მაგალითად, ბავშვების და მოხუცების პირველი გაყვანა ბრძოლის ველიდან, რაც ახლა ჰუმანურ საქციელად ითვლება და მაღალი კულტურის მანიშნებლად, ადრე ხორციელდებოდა ძალიან პრაქტიკული მიზნებით. ვინაიდან, ესე იგი, მოხუცები ქვისხანაში და ცოტა აქეთ იყვნენ ის, ვისაც ჰქონდა ცოდნა და ცოდნის გარეშე ვერავინ ვერ გადარჩებოდა და ბავშვები კი იყვნენ ისინი, ვინც იყო მომავალი. ანუ გაიზრდებოდნენ და გამრავლდებოდნენ და ასე შემდეგ და მათ გარეშეც აზრი არ ქონდა არაფერს. შესაბამისად, დასაწყისში ამ ორი ჯგუფის გამორჩევა და თქვათ გაყვანა ხიფათიდან და შუა ასაკობრივი ჯგუფის წინახაზზე გასვლა იყო ძალიან პრაქტიკული მოვლენა. მეცაც ვიტყვი, ესეთი ქცევები ცხოველებშიც კი გვხვდება, იმიტომ რომ ეს წმინდად გადარჩენას, ევოლუციას ეფუძნება. ხოლო შემდეგ ეს ნორმები ნელ-ნელა დადგინდა და გადაეცა თაობიდან თაობას და გახდა რაღაც კულტურის, ჰუმანურობის, დილობის, რაღაცა კეთილშობილების ნიშანი.
და პრინციპში ასეც არის, იმიტომ რომ ეხლა ის კონტექსტი აღარ გვაქვს და დღესდღეობით, რა თქმა უნდა, კეთილშობილება ესეთი საქციელი ალბათ უფრო მეტად ვიდრე რაიმე პრაქტიკული, იმიტომ რომ არც ცოდნის დაკარგვის პრობლემა აღარ დგას, ვინაიდან გვაქვს მოწყობილობები და ვინახავთ ცოდნას და გამრავლების საკითხიც ბევრად გამარტივებულია, იმიტომ რომ თუ ადრე თქვათ მშობიარობა და თვითონ ორსულობა და ყველაფერი იყო სასიცოცხლო რისკი, ანუ შეიძლება დაღუპულიყო ყველა. დღესდღეობით მეცნიერულმა პროგრესმა ესეც მოიტანა, რომ ესეთი დიდი რისკი აღარ არის აქ. გამრავლების მხრივ კაცობრიობამ უკვე ყველანაირი გამოწვევა გადალახა და ყველაზე სწრაფად მზარდი სახეობა ვართ დედამიწაზე. ასე რომ ეს კონტექსტი შეიცვალა და ამ კონტექსტში ალბათ კეთილშობილება ბევრად მეტად არის ესეთი ქცევა, ვიდრე თქვათ პრაქტიკული მნიშვნელობის. და ზუსტად აი აქ არის ბჭყალებში ძაღლის თავი დამარხული. რომ არის ძალიან ბევრი ესეთი ქცევები და ნორმები, ქცევის, ასევე როლები სოციალური, რომელიც დაიბადა და წარმოიშვა სხვა კონტექსტში და სხვა რეალობის დროს. შესაბამისად, დღეს, როდესაც რეალობა ესე მკვეთრად შეიცვალა და ევოლუციაც, რა თქმა უნდა, ისევ მიმდინარეობს, ეს ძველი წესები, ეს ძველი ჩვევები, ქცევები, როლები და ასე შემდეგ ახალ რეალობაში ვეღარ მუშაობს და იწვევს განხეთქილებებს, კონფლიქტებს, საკმაოდ მტკივნეული საკითხი. აი ამ კუთხით განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ტრადიციები. ეხლა, როდესაც დღეს 21 საუკუნეში თან ძალიან აქტუალური არის ფემინიზმის საკითხი, რომ ქალი და მამაკაცი არიან თანასწორი, ამ თანასწორობაზე არის ხოლმე დიდი, ასე ვთქვათ, გაუგებრობები, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მოისმენთ არგუმენტს, რომ როგორ ვართ თანასწორი, როცა მამაკაცი ფიზიკურად ბევრად ძლიერია. მეორე მხარეს კიდე არის საუბარი ხოლმე, რომ მეტიც ქალი აღემატება მამაკაცს და ეს რეაქციული საუბრები მიმდინარეობს ამ საკითხთან დაკავშირებით. რეალობა კი დღეს ასეთია, რომ თუ წარმოვიდგენთ, რომ ქვისხანაში სიტყვაზე ქალი იყო გამოქვაბულში და უვლიდა ცეცხლს და უვლიდა ბავშვებს, ხოლო მამაკაცი გადიოდა და ნადირობდა და სიცოცხლესაც რისკავდა ამისთვის და მოქონდა საჭმელი, ამ პირობებში დღევანდელი გადასახედით ბევრს გონია, რომ ქალი იყო დაჩაგრული. და თქვათ, ფემინიზმი ამბობს, რომ ესე არ უნდა იყოს და ასე შემდეგ და ქალიც უნდა გავიდეს ინადიროს და ესეთი საკითხი არის ხოლმე რა. რეალურად რეალობასთან მორგების, კრეატიული მორგების და ადეკვატური მორგების თვალსაზრისით თუ შევხედავთ, იმ კონტექსტში ეს ძალადობა არ არის. იმიტომ რომ იქ არის გადარჩენის საკითხი და დაყენებული და როგორც უფრო ეფექტურად მოხდება ადამიანების გადარჩენა, ეს არის კარგი, აი როგორც მოხუცების და ბავშვების საკითხი, რომ აღწერე, ხო? თუმცა დღეს 21 საუკუნეში, როდესაც მაქვს რეალობა და მაქვს სამყარო, სადაც თქვათ, ქალსაც და კაცსაც ორივეს შეუძლია საჭმლის შოვნა, ორივეს შეუძლია ბავშვის მოვლა და ორივეს შეუძლია სიტყვაზე იმის გაკეთებაც, რაც სიამოვნებთ და არა მხოლოდ იმის გაკეთება, რომ გადარჩეს, ისეთი ქცევების შესრულება, რომ გადარჩეს ფიზიკურად, გვაქვს აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული კონტექსტი. თუმცა ის ფაქტი, რომ ამდენი წლის მანძილზე ჩვევაში იყო გამჭდარი, რომ ქალიზის სახლში და კაცი გადის სანადიროთ, და ინერცია საერთოდ ძალიან საინტერესო მოვლენაა ფსიქოლოგიაში. ამას პრაქტიკულ ნაწილში შევეხები უფრო ღრმად, იმიტომ რომ ინერციები არის ძალიან ხშირად ის, რაც ცხოვრებას გვიფუჭებს თითოეულ ჩვენგანს. შესაბამისად, ეს ვინაიდან გაჯდა და გახდა ტრადიცია ბჭყალებში, დღეს კულტურა, ანუ სოციალური ნორმები ძალადობს ინდივიდზე და მას ახვევს როლებს თავს. იმ როლებს, რომელიც ოდესღაც გადარჩენისთვის იყო მნიშვნელოვანი, შესაბამისად გაუცნობიერებელ ნაწილში ადამიანები შფოთავენ, როგორც კი მიდის საუბარი, რომ ეს როლები ახლა ძველია, ეხლა ეს შესაცვლელია. და არაცნობიერ დონეზე მიდის შფოთვა, იმიტომ რომ არაცნობიერს თითქოს დამახსოვრებული აქვს ეპიგენეტიკურად, რომ მე ესე გადავრჩი.
და შენ ახლა მეუბნები, რომ ეს უნდა შეცვალო, მე აი ამდენი ათასი საუკუნე და წელი გადავრჩი ესე, რომ ქალი სახში მეჯდა და მე ვნადირობდი და ახლა შენ მეუბნები, რომ ესეც გარეთ უნდა გავიდეს და მე ამის მეშინია. რა თქმა უნდა, ესე პირდაპირ არ ითქმევა და არ შეხერდება, თუმცა ეს შიში ადგილზეა. რეალობა კი თავისას მოითხოვს და სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ თუ ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ამის აღნიშვნა, რომ რეალობასთან კრეატიული მორგება და აქტუალური რაც არის იმასთან მორგება არის ზუსტად ის, რაც გადაგვარჩენს. აი მაგალითისთვის რო ავიღოთ, ეხლა როდესაც არსებობს ატომური იარაღი, მე რო წავიდე სიტყვაზე გამოქვაბულში და ქვისგან გავაკეთო დანა და მეგონოს რომ ეს გადამარჩენს, ხო, ქვისგან გამოთლილი დანით მე ამ სამყაროში თავს ვერ გადავირჩენ. ანუ ეს ეხა ძალიან გავამკვეთრე რა თქმა უნდა ფერები და გავამუქე, მაგრამ ესეთი სიტუაციაა, რომ კულტურული ნორმები ხშირად არის ინერციული, ანუ ძველიდან წამოსული ინერცია, გაუცნობიერებელი, რომელიც დღეს ძალადობს და ადამიანის სუბიექტურ რეალობაში ერევა. რა თქმა უნდა, სოციალური ნორმების გაქრობა ეს არ არსებობს და არც უნდა მოხდეს ესეთი რამე. ვთქვათ, ადამიანის სუბიექტური რეალობის მიღმა ეს სოციალური ნორმები ყოველთვის იარსებებს, რომ ჩვენ ერთმანეთთან კომუნიკაციაში შევიდეთ სოციალურად, თუმცა მისი შემოჭრა ჩემ სუბიექტურ სამყაროში ძალიან ხშირად ხდება და აი ზუსტად ეს იწვევს ძალიან ბევრ ფსიქიკურ პრობლემას. იწვევს სევდას, დარტს, დეპრესიულ მდგომარეობებს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ აი ისე უხეში მაგალითი რომ მოვიყვანოთ სიტყვაზე, თევზს მე ვთხოვრო აძვრეს ხეზე და მაიმუნს ვთხოვრო იცურაოს წყალში. და დღეს უკვე ისეთი სიტუაცია მაქვს, რომ თევზი კარგად ხვდება, რომ წყალში უნდა იცურაოს და არ ჭირდება მას არაფერში ხეზე აძრომა. ეს უხეში პარალელები რო გავავლოთ. ამიტომაც ეხლა არის სხვა დრო ამ კუთხით და თანამედროვე დროის გამოწვევებთან ადეკვატურ და აქტუალურ კონტაქტში შესვლა არის ადამიანის ჯანმრთელობის საწინდარი. სხვა ყველაფერს რო თავი დავანებოთ და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ბედნიერების. ეხლა აქ ძალიან საინტერესოდ მეორე კუთხიდან შევახედებ მაყურებელს იგივე საკითხზე. ეხლა, როდესაც მაგ საუბარი, რომ თქვათ ქალის სახში ჯდომა როგორც როლი არის წამგებიანი იმ გაგებით, რომ ის თავისუფალი აირჩიოს სახში დაჯდება თუ არა, და სხვათა შორის ამავე მხრივ იგივე შეიძლება ითქვას უკვე მამაკაცზე, იმიტომ რომ იქნებ სუბიექტურად მას უნდა სახში ყოფნა და ვის რა უფლება გვაქვს ვაიძულოთ რომ წავიდეს ინადიოს რა, ისე უხეშად რო თქვა. აქ ერთვება მეორე საკითხი, რომ დღეს არის უკვე სოციალურ ნორმაში შემოჭრილი, რომ ტეხავს, რომ მე ქალი ვარ და სახში ვიჯდე და ზუსტად იგივენაირი ძალადობა შეიძლება წავიდეს ჩემ ფსიქიკაზე უკვე იმ როლის მორგებით, რომ შენ აუცილებლად უნდა გახვიდე გარეთ, თორე შენ მაგარი ქალი არ ახარ. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ რაშინაარსიც არ უნდა იყოს სოციალურ ნორმებში ჩადებული, თუ მე არ ვარ გაცნობიერებული ადამიანი და არ ვაკვირდები ჩემს შეგრძნებებს, არ მაქვს თვით აღქმა, რასაც არსად არ მასწავლიან თანაც, როგორ უნდა მქონდეს პირიქით, ყველგან ცდილობე, რომ ჩემი თვით აღქმა ჩაეხშოს რა, სრულიად შემთხვევით არის ახლა ასე დალაგებული. მაგრამ პროგრესიც იმას ნიშნავს, რომ ესე აღარ იქნება ცოტა ხანში, მაგრამ ამ წუთში ასეა. და შესაბამისად მე ახლა უკვე შეიძლება მეორე უკიდურესობაში გადავიდე და ახლა ამ სოციალურ ნორმაზე მორგების გამო დავიწყო სახლიდან გასვლა მაშინ, როცა მე სახლში მინდა რომ ვიყო. მოკლედ, თავი გამოწვევა აქ არის, რომ ადამიანმა გააცნობიეროს, რომ კულტურის ნორმები ასეთი თუ ისეთი რაღაცა დოზის მიღმა აუცილებლად ძალადობს ადამიანზე. რა თქმა უნდა, არსებობს ღიად ძალადობრივი კულტურები, აი მაგალითად კულტურები, სადაც არის კანონიერი ჩაქოლვა, არის კანონიერი გამათრახება, არის კანონიერი, ვთქვათ, ხელის მოკვეთა. ეს ღიად ძალადობრივი კულტურებია, იქ ეს კანონში წერია.
არსებობს მეორე საშუალო დონის ძალადობრივი კულტურა, სადაც თქვა კანონში აღარ წერია, რომ უნდა ვინმე ჩავქოლოთ. მაგრამ ადამიანები ღიად გააჟღერებენ და იტყვიან, რომ აი ამის ჩამდენი ჩაქოლვის ღირსია. და ეს ოკეია. ამის გაშხერება ხდება და ის ადამიანი, ვისაც არის ეს ჩაქოლვის პერსპექტივა გაშხერებული, რა თქმა უნდა უდიდესი ზეწოლის ქვეშ არის ფსიქოლოგიურ დონეზე და ესეც ძალადობის მაღალი ფორმაა. ეს უკვე ჩვენ სოციუმზე ვამბობ, ქართულ სოციუმზე. ჩვენთან არის ეს, რომ ვთქვათ, ჰომოსექსუალი, აი ნუ არ მოუკლათ, იყოს, რას აშავებს, თავისთვის იყოს, თავის სახლში შევიდეს და იქ რაც უნდა ის გაუკეთებია. მაგრამ გარე თუ გამოვა ეგ ავანტყოფი, ხო? მე მაგას უჩვენებ წეირს, ეხლა არ შევიგინები რა სიტყვებით და როგორ. ანუ აქ არის ზუსტად საუბარი ამაზე, რომ ეს თქვათ, თუ არის ქვეყნები, სადაც ჰომოსექსუალები აყავთ მაღალ შენობებზე, ხელს კრავენ და ხოცავენ, იმიტომ რომ ჰომოსექსუალია, ნუ ჩვენთან კანონში არის, რომ ეს არ უნდა მოკლა. მაგრამ სოციალური ნორმები და სოციალური ზეწოლა მაინც ძალადობს ამ ადამიანებზე. განსაკუთრებით ფსიქოლოგიურ დონეზე, თუმცა არის ასევე ფიზიკური დიდი დოზით ძალადობა. ოღონდ კანონის გარეთ, ინდივიდუალურ დონეზე ძალადობს სოციუმი. და მეორე არის, თქვათ, უფრო ჰუმანისტური საზოგადოებები, დასავლური, სადაც, თქვათ, ჰომოსექსუალიზმი ჩვეულებრივად მიღებულია, მეტნაკლებად ყოველ შემთხვევაში, ბევრად მეტად, ვიდრე ჩვენს სოციუმში და ეს ადამიანები ჩვეულებრივი ადამიანური ცხოვრებით ცხოვრობენ სოციუმში. თუმცა ნებისმიერი სოციალური წყობა მაინც ერევა ინდივიდის ცხოვრებაში, ასეთი თუ ისეთი ფორმით. რა თქმა უნდა, მე მომხრევა, რომ ჰუმანისტურ სოციუმში ვიყოთ და თქვათ, რაიმე ნიშანთვისების გამო ადამიანს მაღალი სართულიდან არ აგდებდეს კანონი და ასევე არ იყოს სოციალური აზრები, სადაც ამა თუ იმ ბრჭყალებში ცოდვის გამო ადამიანის სიკვდილის ღირსია. ამას ვაჟღერებდეთ, მაინც თუ არ ვაკეთებთ, ეს მიუღებელია. და კარგია სოციუმი, სადაც თქვათ, მრავალფეროვნება მიღებულია და ადამიანი ხელშეუხებელი, როგორც არსება. მაგრამ ნებისმიერ მაინც, რაც არ უნდა განვითარებული სოციალური წყობა იყოს, მე მინდა, რომ თითოეულ თქვენგანს, ვინც ახლა მისმენს, ახსოვდეს, რომ სოციალური ნებისმიერი ნორმა გარკვეულწილად ზეწოლას ახდენს ადამიანზე. და როდის კარგავს ძალას ზეწოლები, როდესაც მე ამის შესახებ ვიცი. როდესაც ვიცი გარედან წამოსული მოთხოვნა ჩემს მიმართ რა არის, მე უკვე გამაჩნია არჩევანი, რომ მიუყვე ამ მოთხოვნას თუ არ მიუყვე. მაგრამ სამწუხაროდ ხშირად ხდება, რომ ძალიან ხშირი მოვლენაა, რომ გარენან წამოსული მოთხოვნები ჩემს მიმართ, ან ჩემი ოჯახის მიმართ, თუ ჩემი რაღაც ახლობლების მიმართ, თუ ნებისმიერი სხვა ჯგუფის მიმართ, სრულიად გაუცნობიერებლად ჩემზე ახდენს ზეწოლას. და შესაბამისად, ჩემი საკუთარი მოთხოვნილება, ჩემი საკუთარი მინდა და ჩემი საკუთარი სუბიექტური რეალობა დომინირების ქვეშ არის. და მასზე დომინირებს სოციალური რეალობები. და ეხლა ესე რომ წარმოვიდგინოთ, რატომ არ ვარ ამ დროს, თქვათ, ბედნიერი, კარგად და ჰარმონიაში საკუთარ თავთან. ეხლა ესე წარმოვიდგინოთ, რომ გარშემო ყველა წყურია, წყალი უნდა თრო დალიონ და წესია, რომ ყველამ უნდა დალიოს წყალი ეხლა, აი ამ ამ საათზე, მაგრამ მე არ მწყურია. მაგრამ მე უკვე ვეღარ გძნობ მწყურია თუ არა, იმდენად მაღალია გავლენა და ვსვავ წყალს. არა მგონია, რომ აქედან რომელიმე თქვენგანმა იფიქროს, რომ რაიმე კმაყოფილებას მივიღებ. მაგრამ თუ მე სუბიექტურად სადმე მივდივარ და აღვიქვი, რომ მწყურია და მაგ დროს დავლიე წყალი, შეუდარებელია იმხელა განსხვავება იქნება ჩემ კმაყოფილებებს შორის. ხო, ეს რაც მინდოდა მეთქვა კულტურასა და ადამიანს შორის ეს თეორიული ნაწილი, რო ვთქვათ, ეხლა პრაქტიკული ნაწილი რო გავაკეთოთ. პრაქტიკული ნაწილით თვით დაკვირვება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რითიც შემილია, რომ დღეს ვთქვათ, რაიმე ახალი შევიტანო თქვენთვის, თქვენს ცხოვრებაში, არის ეგრეთ წოდებული გასაღების სიტყვების დაკვირვება. ნებისმიერი კულტურისგან შემოსული იდეა თუ აზრი აუცილებლად იწყება სიტყვით უნდა.
მე როგორც კი ფსიქიკაში გამიჩნდება, რომ უნდა და მე რაღაც თუ მოვახერხებ მაგ დროს თვით დაკვირვებას, უკვე ვხვდები, რომ ეს მე კი არ მინდა, ეს უნდა. რა თქმა უნდა, ჩვენი ცხოვრება არასდროს არ იქნება მხოლოდ მინდა. წეღანაც აღნიშნე, სოციალური არსებები ვართ და აი ეხა მე მაგალითად ლექცია ჩემთვის ისეთი სიტყვაა ცოტა, მაგრამ ნუ საჭიროა. უნდა წავიკითხო ლექცია და ვკითხულობ ლექციას. ხო, მე ახლა შეიძლება ცეკვა მინდა სიტყვაზე, მაგრამ ისიც მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ ეს ინფორმაცია, რასაც ვფლობ, გადმოვცე და ამიტომ უნდას ვუჭერებ. მაგრამ მე ვიცი ამის შესახებ და ეს ჩემი ცნობიერი არჩევანია. მაგრამ თუ მე შემჩნეული არ მაქვს, რომ ეხა უნდაზე ვმოქმედებ, მაშინ მე არჩევანი არ გამიკეთებია და ბრმად ვითვალისწინებ რაღაცებს. აი მაგალითად სიტყვა უნდაზე შეიძლება დაიწყოს რაღაცებს ჭალებში უწყინარი ფრაზა, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს ტრაგედიები ჩვენს ცხოვრებაში. ეს ძალიან მუქფერებში რომ დავსახო. მე საერთოდ მიყვარს გამკვეთრება, იმიტომ რომ უფრო ადვილია აღსაქმელად მე. აი მაგალითად, კაცი როცა ლაპარაკობს, ქალი არ უნდა შეეგამათოს, ხო? ესეთი ის არსებობს, რომ კაცია და საუბრობს და ქალი არ უნდა შეეგამათოს და თქვათ ამ ნორმას მიყვება, რომელიმე წყვილი ან ცოლქმარი ან ოჯახი ან სუფრაზე შედან და ესეთი განწყობაა, რომ არ უნდა შეეგამათოს ან არ უნდა თქვას თავისი აზრი და ეს არის ჩუმად. ამიტომ, ხო? ახლა ორი ვარიანტია. ერთი, რომ ეს ძალიან დიდხანს იქნება ჩუმად, მაგრამ ვინაიდან სუბიექტია და ცოცხალი არსებაა, ერთხელაც ამოიღებს ხმას, მაგრამ ისე ამოიღებს, რომ შეიძლება მართლა რამე მოხდეს, ან თქვათ ბრწყალებში გააფრინოს, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ვიცით, რომ მოთმინება აუცილებლად იწევს ამოფრქვევას. ფიზიკის კანონია ეს. თუ მე ენერგიას ვაკავებ, ერთ დღესაც ამოუშვებ ძალიან დიდი რაოდენობით. ან მეორე ვარიანტი, რომ ვერ მოითმენს სიტყვაზე და შეეგამათება და ახლა რა ხდება ამ უნდას დროს? ქმარი რჩება შეურაცხყოფილი, იმიტომ რომ უნდა გაჩუმებული იყო ეს არ გაჩუმდა. იქით ხალხი უყურებს ამათ და ისინიც გაოცებულები არიან, რომ ეს თქვათ როგორ შეურაცხყოფა მიაყენა ამ კაცს. და ასე შემდეგ. მოკლედ და ეს თლიანად წარმოსახვით ფანტაზიურ სამყაროში მიმდინარეობს ეს მდგომარეობები, რაც იწვევს ემოციურ ფრუსტრაციებს, იწვევს კონფლიქტებს, იწვევს დრამატულ ვითარებებს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, არის სიტუაციები, სადაც ამ უნდას ვერ გავექცევით რა, ანუ სუფრაზეც სიტყვაზე ოკეია, რომ თუ ესეთი სუფრაა და იქ ესეთი წესებია სოციალური, რომ მე უნდა ვიყო ჩუმად, როცა ჩემი წყვილი საუბრობს, იმიტომ რომ ის კაცია, მე მაქვს არჩევანი და შემილია, რომ ეხლა აქ მე თუ არ ვაპირებ, რომ ეს სოციუმი გადავაკეთო და რევოლუცია მოვახდინო, ნუ უბრალოდ გავჩუმდე. მაგრამ თუ მე ეს უნდა შემომეჭრა ჩემს პირად სივრცეში და მე და ჩემი ქმარი როცა ერთად ვართ ცალკე იმ სივრცეშიც მოქმედებს ჩვენზე, რა თქმა უნდა, ეს არის უკვე სოციალური ზეწოლა შემოჭრილი ჩვენს პირად ურთიერთობაში, რომელიც გვიფუჭებს კონტაქტს. ხო, აი ესეთი პრაქტიკული რჩევა მექნება, რომ ყოველთვის დააკვირდით, უნდა ხომ არ დგას რაიმე წინადადების წინ და თუ დგას, დააკვირდით რამდენად ეთანხმებით ამ უნდას შესრულებას, რამდენად საჭიროება ამას ახლა მოითხოვს და გააკეთეთ არჩევანი. და კი, ზოგჯერ რევოლუციის არჩევანიც სწორია, სუფრაზეც და ნებისმიერ სხვა ადგილას. ეს თქვენი სუბიექტური გადასაწყვეტია, როდის რა შეიძლება რომ აირჩეს. და ასევე ამავე ლოგიკით ძალიან მნიშვნელოვანია დავაკვირდეთ თითოეული ჩვენგანი რა მინდას, იმიტომ რომ თამამა თუ იტყვი ჩემი უკვე გარკვეულ ზილად ფსიქოლოგიური პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ მინდა იმდენად დაპატარავებულია დასრულ ადამიანში, რომ დამაბნეველია კითხვა. მე თუ ახლა თითოეულ თქვენგანს ვკითხავ რა გინდა რაიმე მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, ძალიან დიდი ალბათობით გამოვიწევ დაბნეულობას. თუმცა სამი წლის ბავშვს თუ ვკითხავ რა უნდა, ის კორიანტელს დააყენებს თავისი სურვილების, იმიტომ რომ სოციალური ნორმები მას ჯერ ასე ვთქვათ კიდევ ვიტყვი უხეშად და მკვეთრად გადაყლაპული არა აქვს და ჯერ არ იცის უნდას მნიშვნელობა ისე მკვეთრად, თუმცა იცის, იმიტომ რომ
სიცოცხლის პირველივე დღიდან იწყება ეს ზემოქმედება, მაგრამ არ არის დაბნეული და კარგად აცნობიერებს და აღიქვამს თავის სუბიექტურ მინდას. და ზუსტად მიზანიც ეს არის, რომ ამას დაუბრუნდეთ და აქ ერთ-ერთი დამხმარე შეიძლება ისიც იყოს, რომ ბავშვობა გავიხსენოთ თითოეულმა ჩვენგანმა. ოკეი. ეს რაც შეეხებოდა სოციალურ ზეწოლას ადამიანზე. ახლა როგორც დაგპირდით, მესამე ნაწილში ვისაუბრებ ფსიქოემოციურ მდგომარეობებზე ადამიანის და ემოციაზე, როგორც ასეთი, იმიტომ რომ დღეს 21 საუკუნეში ინტელექტი, აზროვნება, გონება, ცნობიერება, ეს ყველაფერი მიკერძოებულად მაღლა არის დაყენებული ემოციაზე. თუმცა დღეს თანამედროვე ისევ მეცნიერება აშკარად აღმოაჩინა, რომ ინტელექტის გარდა არსებობს ემოციური ინტელექტი, რომელიც ძალიან დიდ როლს თამაშობს ადამიანის ცხოვრებაში. მარტივად რო ვთქვათ, შეიძლება ადამიანი იყოს გენიოსი, ინტელექტუალურად ძალიან განვითარებული, მაგრამ დაბალი ქონდეს ემოციური ინტელექტი და ზუსტად ისეთივე ნულ წერტილში იყოს კარიერულად, როგორშიც მეორე ადამიანი, რომელსაც ცოდნა საერთოდ არ გააჩნია სიტყვაზე რაიმე სფეროში, ხო? ხო. ეს ემოციური ინტელექტის საკითხი მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ კულტურაში ისე გვაქვს ძალიან ბევრი ნორმები და ძალიან ბევრი მოთხოვნები, რომ ადამიანმა ემოციური ნაწილი უგულებელყოს. ნეირომეცნიერული საკითხიდან რო თვალსაზრისით რო გადავხედოთ და უხეშად რო ვთქვათ, იმიტომ რომ რეალურად ნეირომეცნიერებას რო ჩაუღრმავდეთ, იქ იმდენად კომპლექსური საკითხებია, რომ ეს არათუ ერთ ვიდეოში, არამედ ერთ წიგნშიც კი ვერ ჩაეტევა. ადამიანის ტვინის აქვს ორი ნახევარსფერო და ძალიან უხეშად რო ვთქვათ, ერთი არის ინტელექტუალური სფერო და მეორე ემოციური სფეროს ნაწილი. და ამათ შორის არის კავშირი. თუ მე ვიზრდები კულტურაში, სადაც მეუბნებიან, რომ ტირილი სირცხვილია, რომ სიტყვაზე თუ წავიქეცი და მუხლი მეტკინა, ნახე იქით ჩიტი მიფრინავს, რომ მე ყურადღება გადავიტანო მუხლიდან და დამავიწყდეს და აღარ ვიტირო. ან თუ მეუბნებიან, რომ მოდი ეხა მე შენ გაკოცებ და გაგივლის. ან თუ მეუბნებიან, რომ მოდი ჩავარტყათ ეხლა ამ იატაკს, რომ შენ ესე გატკინა. და კიდევ ძალიან ბევრი მსგავსი, ალბათ ყველას გეცნოთ ეხა ეს წინადადებები და დარწმუნებული ვარ, ყველას ერთი მაინც მოსმენილი გაქვთ ბავშვობაში. მინდა გითხრათ, რომ ამ დროს თქვენი მშობელი თუ აღმზრდელი, ვინც ამას გეუბნებოდათ, გიბლოკავდათ ტვინის მარჯვენა ნახევარსფეროს, რომელიც არის ემოციური ინტელექტის წყარო. ნეირომეცნიერულად ისევ დამტკიცებულია, რომ იმისათვის, რომ ადამიანმა შეძლოს სრულფასოვანი ფუნქციონირება, მას უნდა შეეძლოს და უნდა ქონდეს განვითარებული კავშირი მარჯვენა და მარცხენა ნახევარსფეროებს შორის. რაც მაღალია კავშირი, მით უკეთესი ხარისხით ფუნქციონირებს ადამიანი. ასევე იმისათვის, რომ სტრესი, ტრავმა, ტკივილი, დარდი, ნებისმიერი ნეგატიური ემოცია ადამიანმა შეძლოს და გადალახოს, ამის გზა არ არის განდევნა, შეკავება, მოთმენა, დავიწყება, ეს არ არის გზა. თუმცა ჩვენ კულტურაში, აი წეღანაც აღწერე, ეს მინიმონდელი არის იმისა, თუ რას მოითხოვენ ჩვენგან. აი ხშირად მოისმენთ, რომ მაგალითად ადამიანი არის დეპრესიულ განწყობაზე და ეუბნებიან, რომ დაიკიდე, თავი ხელში აიყვანე, მეტი პოზიტივი, ან მაგალითად ეუბნებიან, რომ გამოდი მაგიმიდან რა, ეხა ნუ არ გცხვენია, ეხა რა დროს ეგ შეხედე აფრიკელი ბავშვები რა დღეში არიან. მე მიყვარს ამ მაგალითის მოყვანა. რა დროს ეხა დეპრესია, ორი ხელი გაქვს, ორი ფეხი გაქვს, ახალგაზრდა ხარ, გაიხედ, გამოიხედე ხალხი რა მდგომარეობაში და შენ დეპრესიაში ხარ, ეხა არ გცხვენია და საერთოდ ეს როგორ შეიძლება. ანუ მიმდინარეობს ადამიანის ზეწოლა ისევ, რომ მან განდევნოს თავისი ნეგატიური ემოციები და შეიძლება ზოგჯერ იმუშაოს ამან გარკვეულწილად და ნუ კაი ჯანდაბას რაღაცნაირად აიძულებს თავის თავს, რომ გამოვიდეს ცოტა ხანი ამ მდგომარეობიდან და თქვათ უყუროს კომედიებს. განწყობა შემეცვალა
რაღაცა გამეცინა კომედიებს რო უყურე. ან რაღაცა საინტერესო ფილმს უყურე და ყურადღება იქით გადავიტანე და დამავიწყდა ეს ჩემი დარდი. Ну, албат ძალიან ნაცნობ схემაზე ვლაპარაკობ და მეც მიქნია ეს და დარწმუნებული ვარ თითოეულ ადამიანს, ვინც ახა მისმეს ეს გაუგეთები, იმიტომ რომ ეს არის ის მეთოდი, რაც გვასწავლეს ჩვენ თუ როგორ გაუმკლავდეთ ტკივილს. ბავშვობიდან შთაგვაგონეს ეს მეთოდი და მათაც ესე ასწავლეს და საერთოდ ეს ძალიან დიდი ჯაჭვია. განდევნა, როგორც ფსიქოლოგიური მოვლენა, არის ძალიან გავრცელებული და რაღაც მომენტში მუშაობს. გარკვეულ მომენტში დროის რაღაც მონაკვეთში, აი მაგალითად თუ მე დეპრესიულ მდგომარეობაში ვარ და ვმუშაობ სამსახურში რომ მივდივარ, მაგ დროს ჩემ ემოციას განდევნი რომ ვიმუშაო, იმიტომ რომ იქ მე ტირილს ვერ დავიწყებ, სოციუმში ვარ. მაგრამ სახში რომ მოვდივარ შეიძლება იქაც ვაგრძელებ განდევნას და არჩევანი უკვე აღარა მაქვს, ავტომატურად ვქმედებ გაუცნობიერებლად და ვაკეთებ განდევნას. ეხლა რა არის გზა, იკითხავთ თქვენ, იმიტომ რომ მე გავაკრიტიკე რეალურად ყველა მეთოდი, რაც კი გავრცელებულია ტკივილთან და დართთან და ესეთ ნეგატიურ ემოციებთან ბრძოლის. და სანამ გადავიდოდე იქ და ვიტყოდე რა არის გზა, ვიტყვი იმასაც, რომ თუ მე მივეჩვიე ნეგატიური ემოციის განდევნას და გაგდებას და არ მიღებას, ვიქვეითებ ემოციურ ინტელექტს და პარალელურად, ვინაიდან ეს ესე მუშაობს, ამას მიყვება ჩემი პოზიტიური ემოციები. და თუ დეპრესიულ მდგომარეობაში ვარ ახლა და ამის განდევნას ვახდენ, კიდევ უფრო უარეს დეპრესიისკენ ვიკვლევ გზას, იმიტომ რომ ცოტა ხანში სიამოვნების აღქმაც აღარ მექნება. იმიტომ რომ მე ზოგადად ემოციების განდევნა დავიწყე, ის დადებითი ემოციებიც, რაც ჩემ მარჯვენა ნახევარსფეროს მოაქ, როგორც საჩუქარი ჩემთვის, ხო, იმასაც ვდევნი. ესენი ერთად მუშაობენ. შესაბამისად, იქ სადაც მე ტირილი ავიკრძალე სიცილი. იქ სადაც ავიკრძალე ტკივილი, ავიკრძალე სიამოვნების გრძნობა. იქ სადაც ავკრძალე სიძულვილი ბრაზი, რაც ადამიანური ემოციებია, ავკრძალე სიყვარული და ავკრძალე კეთილგანწყობა და ასე შემდეგ. აი ესეთი საინტერესო მდგომარეობებია ხოლმე. შესაბამისად, დღეს გავრცელებული ასევე ტრენდული, ასე ვთქვათ, მიდგომა, რომ ყველაფერს პოზიტიურად შეხედეთ, პოზიტივი, მეტი პოზიტივი, ესე ზუსტად ისეთივე განდევნის მექანიზმია და ცოტა ხანში ამ პოზიტივში ადამიანი ისევ დეპრესიულ ემოციებს აღიქვავს, იმიტომ რომ ეს არსად არ გაქრება. ის რომ მე ფეხი მივარტყი და მეტკინა არის რეალობა. ძალიან წუხარ ამისათვის, ნებისმიერ თქვენგანზე, ვინც ახლა მისმენს. ჩემთვის მართლაც, როგორც ფსიქოლოგისთვის, მომისმენია ბევრი მტკივნეული ამბავი ადამიანზე და ძალიან მტკივნეულია ეს და ძალიან უსიამოვნოა, რა თქმა უნდა, ეს. მაგრამ ჩვენი რეალობა ასეთია, ჩვენ ცხოვრობთ სამყაროში, სადაც ბევრი ტკივილია, ბევრი ტანჯვაა, ძალიან დიდი ტრაგედიები ხდება და თითოეული თქვენგანის პირადი ტკივილი არის ძალიან მნიშვნელოვანი. დაუშვებელია მისი აფრიკელ ბავშვებთან შედარება, ან ნებისმიერ სხვასთან შედარება. სუბიექტური ტკივილი და ტანჯვა მხოლოდ თვითონ ადამიანმა იცის როგორია, ამიტომ გარედან ამეების შედარება არის წარმოუდგენელი. და გზა, თუ როგორ გადაილახოს თითოეული ეს ტანჯველი ემოცია, არის ორ ჯგუფად დავყოფ. არის ესე იგი ტანჯველი და მტკივნეული გამოცდილებები, რომლის გადალახვაც ადამიანს შეუძლია მარტოს. ეს არის ცხოვრებისეული რაღაც მტკივნეული მომენტები, რომელსაც ყოველდღიურად ვაწყდებით, რა დროსაც თქვათ, ვერ დავიკმაყოფილე ის, რაც მინდა, ვერ მივიღე ის, რაც მჭირდება, მოხდა რაღაც ისეთი, რამაც მე გული მატკინა, თქვათ, მომანიჭა ფრუსტრაცია და ასე შემდეგ. და აქ გზა არის ამ ყველაფრის გააზრება და მიღება და ამ ნეგატიური ემოციის აბსოლუტურად საკუთარ თავში გატარება. თუ მეტირება ტირილი, თუ ყვირილი მინდა, ყვირილი, ამის დაწერა ამ ისტორიის, რა შემემთხვა, ცუდი. ვინაიდან, როდესაც ხდება, ესე იგი, ცუდი და ნეგატიური მოვლენის გამოხატვა ამა თუ იმ კუთხით, პირდაპირ ნეირონულად ხდება ახალი ბმების გაბმა, ასე ვთქვათ, კონვერტირება და მუხტი ეცემა.
რაც უფრო ხშირად დავატრიალებ მე და გამოვხატავ იმ ნეგატიურ გამოცდილებას, რაც მქონდა, ახალი კუთხიდან შევხედავ, ეს თავისით მიმდინარეობს ეს პროცესი, უფრო გამოვერკვევი სიტუაციაში რა ხდება და ხო ცნობილია, რომ ყველაზე მტკივნეული და საშიში არის გაურკვევლობა. და რაც უფრო ბევრს გადავამუშავებ, ასე ვთქვათ, უფრო მოვინელებ და უფრო შევძლებ, რომ ეს შხამი, რომელიც იყო და რომელმაც მეტკივილი მომაყენა, მოვინელო და გამდევნო ჩემი ორგანიზმიდან. შესაბამისად, გამოხატვა არის გზა. არა გაჩუმება, არა ყურადღების გადატანა, არა დაკიდება, არა თავის ხელში აყვანა, ან რაიმე სხვა სახით შეწინააღმდეგება ნეგატივთან, არამედ მისი გამოხატვა და აღიარება, რომ კი, მე ზოგჯერ სუსტი ადამიანი ვარ, მე ზოგჯერ მტკივა, ზოგჯერ ხდება ის, რომ ცუდ გამოცდილებას ვიღებ და შემდეგ მე ამაზე ვსაუბრობ. და მეორე ჯგუფი არის, რომელიც, თქვათ, კატეგორიზდება როგორც სრულიად აუტანელი და ძალიან ღრმად მტკივნეული გამოცდილებები, სადაც, თქვათ, არის უხეშად ვამბობ, იმიტომ რომ ესეც სუბიექტურია, ვისთვის რა არის ეს, უხეშად, რომ, თქვათ, არის ახლობელი ადამიანის დაკარგვა, გარდაცვალება, უდროო სიკვდილები, თქვათ, შვილის თუ შეყვარებულის თუ რაიმე სხვა, როარელოდები და მოსრულად მოულოდნელად მიდის ადამიანი, ასევე რაიმე კატასტროფაზე შესწრებები და ასე შემდეგ, რომელიც მატრაუმირებელ ტკივილს იწვევს. ასეთ დროს აუცილებელია ფსიქოლოგიური დახმარების მიღება და ზოგადად აღსანიშნავია, რომ ნეგატივის გაზიარება სხვა ადამიანისთვის, რომელიც არის მიმღებელი, მეგობრულად განწყობილი, ან არის ფსიქოთერაპევტი, ეს ერთ როლს ასრულებს ამ შემთხვევაში, ტკივილს ანაწილებს ორ ადამიანზე, ისევ და ისევ ემპათიის გზით. და თუ რაიმე ტკივილი არის, რომლის დატევაც ერთ ადამიანს პიროვნულად არ შეუძლია, აუცილებლად შეიძლება ამ ტკივილის დატევა ორი ადამიანის მიერ. და ესეც წარმოქმნის, ესე იგი, ახალ ნეირონულ ბმებს ყოველი ახალი გადამუშავების შემდეგ და რაღაცა წერტილში ხდება უკვე ამ ტკივილების მოშუშება, მონელება და მართლაც გადალახვა, სადაც უკვე ადამიანი, რა თქმა უნდა, ტკივილს ვერ დაივიწყებს, თითოეულის ტრავმა და ტკივილი, რაც ჩვენშია, ჩვენთან რჩება, თუმცა ხდება მისი ისეთი გადამუშავება, რომ მასთან ერთად არსებობა გრძელდება, ცხოვრება იწევს უკანა ფონში, თუ კი ის იყო წინ და იყო ძალიან მნიშვნელოვანი და თვალს როგორც კი ვახელდი დილას აქ წითლად მენთო, ეხლა ის არის, მაგრამ ის გადასულია უკან ფონში. შემილია გავიხსენო, მაგრამ ესე თვალში წითლად არ ამაკ ყოველდღიურად, თქვათ, გამოსული. ხო, ემოციური ინტელექტზე კიდე, თქვათ, ძალიან ბევრის თქმა შეიძლება, რა თქმა უნდა. და პრაქტიკულად ისევ რომ გამოვყო, ეს უკავშირდება ისევ და ისევ როჯერს და ისევ უკავშირდება კულტურას, ამიტომაც მოვიტოვე როგორც მესამე თემა. ესე იგი, ემოციური ინტელექტი დაფუძნებული არის ასევე ემპათიის უნარზე და სუბიექტური რეალობის მიღების და პატივისცემის უნარზე, როგორც ჩემში, ისე გარეთ. შესაბამისად, თუ საკუთარ თავზე რჩევა არის, რომ თქვათ, მატრავმირებელი ემოციები გაზიარების გზით გადავიარო და გადავლახო როგორც სუბიექტმა, ასევე დადებითი ემოციები სხვათა შორის თუ დაკვირვები ხართ, ბევრად სასიამოვნო ხდება, თუ მყავს გამზიარებელი, თუ მყავს გულშემატკივარი, ვისთანაც სიტყვაზე ვიტყვი, რომ აი გავიმარჯვე, ან სიტყვაზე მიყვარს და ამ ემოციას გაუზიარებ ვიღაცას, ესეც იწვევს სიამოვნების განცდის აწევას, ხო, და ამაღლებას. ეხლა რა შეიძლება, როდესაც მე ვისმენ სხვა ადამიანისგან ტრაგიკულ რაღაცას. ამაზეც არის ხოლმე, რომ რაღაცა ნეგატივი მომახვია თავს, ნეგატივი გამოუშვა და ეს ნეგატიური ადამიანი მე ხა სასწრაფოდ უნდა გავიქცე აქედან, თორე ჩემს სრულიად ხელშეუხებელ პოზიტიურ ვითარებას საფრთხე ემუქრება. ესეც კულტურის შთაგონება არის, რა თქმა უნდა. რეალობა კი ასეთია, თუ ჩემთვის ადამიანი ახლობელია,
და ის მე ნეგატივს მიზიარებს და მე მას როგორც სუბიექტს მოვისმენ და აღვიქვავ, ეს განვითარებს ემოციურ ინტელექტს და შემდეგ ჩემთვის გაადვილდება, როდესაც მე მაქვს ნეგატიური გამოცდილება ჩემს საკუთარ თავთან მუშაობა. ეს ერთი ასპექტი და მეორე ასპექტი, რაც განასხვავებს ნამდვილ გაზიარებას წუწუნისგან. არსებობს ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით, რომ არიან ადამიანები, ვინც უბრალოდ წუწუნებს 24/7-ზე და ენერგოვამპირივით არის ეს, ხო? ამ შემთხვევაში პიროვნული საზღვრის კონტროლი. ფსიქოთერაპევტთანაც როცა მიდის ადამიანი, არის დროის რეგლამენტი, ხო? ამ რაღაც დროზე თან ხვდებიან, იმიტომ რომ ნებისმიერი ტრაგედია ან მატრავმირებელი ნეგატიური ინფორმაცია, რა თქმა უნდა, მეორე ადამიანშიც, ვისაც უზიარებ, იწვევს იმას, რომ ან ეს უნდა გადაამუშავოს. შესაბამისად, დროის და პიროვნული შესაძლებლობის კონტროლი აქ ძალიან მნიშვნელოვანია. თუ სიტყვაზე მე ვარ თვითონ ახლა ნეგატიურ განწყობაზე და მოდის მეგობარი და მეუბნება, რომ მას სურს ახლა, რომ გამიზიაროს თავის ნეგატივი, მე რა თქმა უნდა სუბიექტურად სრული მორალური უფლება მაქვს და ეს არის ეთიკური საქციელი პირიქით, რომ აუხსნა, რომ ახლა მეც ცუდად ვარ და მე ახლა არ შემილია, მაგრამ გულით კი მინდა, მაგრამ ახლა არ შემილია. და მოდი სხვა დროს. და ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, როდესაც პიროვნული საზღვარიც გაკონტროლებულია, ჩვენ შევძლებთ, რომ მართლა გადავლახოთ ნეგატივი ცხოვრებაში. და არა, განდევნოთ, დავივიწყოთ, თვალი ავარიდოთ და ასე შემდეგ. რაც დაგვეხმარება, რომ დავიბრუნოთ პოზიტიური ემოციები, რომელიც განდევნილი იყო ნეგატივთან ერთად და როდესაც გვექნება ცხოვრებაში პოზიტიური გამოცდილება, ისიც აღვიქვათ სრული სხეულით, სრული ფსიქიკით და ბედნიერების განცდა ჩვენთვის გახდება აქტუალური. ეს მინდოდა დღეს მესაუბრა ამ საკითხებზე. ასევე ვიტყვი, რომ ვინაიდან ვიცი, რომ ეს ლექცია YouTube-ზე დაიდება, მე ვიქნები ყურადღებით და თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ მსმენელებს, დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. დიდი მადლობა. და ბევრ დადებით ემოციას გისურვებთ ცხოვრებაში.